ოპოზიცია თემაზე რა სიებს ადგენს ოპოზიცია. შეგახსენებთ, ოპოზიციამ დაიწყო იმ ადამიანების სიების შედგენა, ვინც მათი აზრით არღვევს ადამიანის უფლებებს საქართველოში, ემსახურება ხელისუფლებას პოლიტიკური ნიშნით, იღებს გადაწყვეტილებებს სამართლებრივის მაგივრად და პოლიტიკურ დევნას ეწევა მოკლედ ოპონენტების. იქ რაღაც მოსამართლე, პროკურორი და ასეთი ხალხი შეიძლება შევიდეს ამ სიაში. ამას უკვე ოპონენტებმა უწოდეს რაღაც ოპოზიციის შავი სია და დასაჭერების სია და საკმაოდ დიდი ხმაური გამოიწვია. ამან ჯერ ხელისუფლებაში არ მოსულან და უკვე დასაჭერების სიას ადგენენო, ამბობენ ხელისუფლების მომხრე. მოკლედ, რა სიაზე არის საუბარი, ამაზე ვისაუბრებთ გადაცემის ამ ნაწილში და ჩვენ სტუდიაში იქნებიან პაატა მანჯგალაძე, ახალი საქართველოს, ანუ გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელი და კახა ზაგანია მემარცხენე ალიანსიდან. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში სტუდიაში. ბატონო კახა, თქვენგან დავიწყებ, უფრო ბატონო პაატა უკაცრავად თქვენგან დავიწყებ, რადგან სწორედ თქვენი პარტიაც და გაერთიანებული ოპოზიცია არის ერთ-ერთი მოთავე აი ამ რაღაც სიების შედგენის. რა სიებზე არის საუბარი, იქნებ განგვიმართოთ. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს, ვისარგებლოთ შემთხვევით და ქრისტეს შობას მიულოცავთ სრულიად საქართველოს. გამარჯვების, ერთიანობის და საუკეთესო წელი ყოფილიყოს მეტი წალობით ნამდვილად, მაგრამ მაინც როგორც ჩანს, ცხოვრება თავისას ითხოვს და ჩვენ გვიწევს პოლიტიკაზე საუბარი და უამრავ ადამიანია რომ არ უნდა დავზაფროთ, ეხა ყოველთ ჩემი პოზიცია არის რომ მარტივად გასაგებად ვთქვათ ადამიანებს ის, რასაც ვფიქრობთ ჩვენ. რაც შეიძლება თქვენ არანაირ შავ სიაზე მე რომ პირდაპირ ვიტყვი ოპოზიცია არ მუშაობს, აქ საუბარია იმ ადამიანებზე, იმ სიაზე, ვინც გასცემს უკანონო დავალებას, ვინც ასრულებს უკანონო დავალებას, ვინც ემსახურება არახელის კანონის უზენაესობას, არამედ ემსახურება ერთი ადამიანის, ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს. შავი სია საერთოდ ესეთი ჩვენგან არ წამოსულა და ჩვენ ვეწინააღმდეგებით საერთოდ მე პირადად არ მომწონს შავი სია, არანაირი შავი სია და არანაირი ინკვიზიცია ჩვენ არ ვაპირებთ. ეს არის პრევენცია, რომ რა მიზნით ადგენთ ამ სიას? კი, რა მიზანზე? აგა ხომ რიგით პროკურორებზე მოსამართლეებზე ხო როგორ მოსულა? ძალიან დიდი სია არსებობს ამ ადამიანების იმ თვალს. აა ხუთ კაზზე შეთანხმდავით. არა, არ შევთანხმებულოთ, უბრალოდ ის გამოვიდა ხუთ ვიზე, მსჯელობა ვიზე იყო იმ ადამიანებიდან ხუთი გააჟღერეს. უბრალოდ მეტი ვერ დაიმახსოვროს. როგორ ჩანს ზეპირა, თქვა, არის უფრო მეტი, რა თქმა უნდა, სია უფრო დიდია და პირდაპირ არანაირი ინკვიზიციის მოწყობას არ ვაპირებთ, არანაირი პოლიტიკურ დაჟას არ ვაპირებთ, არანაირი პოლიტიკურ რევანშს არ ვაპირებთ. პირდაპირ გეუბნები. აბა, ეს ისთვის ადგენთ ამ ხალხს. ეს სიადგება მარტივ რაღაცისთვის. ეს იყოს პრევენცია. ვინც არგვებს კანონს, იცოდეს იმ ადამიანმა, რომ მათი საგმირო საქმენი ჭალებში დაფარული არ იქნება, ჩვენ ვიცით მათ შესახებ და მომავალში ვინც აპირებს პატრონს, აი ემსახურებს თქვა პატრონს როგორც ყმა, ამ ადამიანებმა იცოდნენ, რომ ეს საზოგადოებისთვის გახდება ცნობილი, ამ ადამიანებს ოჯახები ყავთ და გვინდა საზოგადოებრივი პირველ რიგში მოახდინოს საზოგადოებრივი ზემოქმედება, პრევენცია. მეორე მექანიზმი, რაზეც იყო საუბარი, ფიქრობთ, რომ როცა დადასტურდება ამ ადამიანების ვიდეო პირებით, ასე შემდეგ, მაგალითად ის ადამიანი, რომელიც თვალს თხრის და დამიზნებით ესურის, მაგალითად მომიტინგეს, ხო? ამ ადამიანის შესახებ ყველამ უნდა იცოდეს, საქართველოსიც უნდა იცოდეს, საერთაშორისო ორგანიზაციებმა. აქ საუბარია იმის შესახებ, თუ არა რომ მაგალითად ის ადამიანი ჩადიან დანაშაულზე და მათ მერე მოეკითხებათ ამ დანაშაულზე. არა, მათ მერე მოკითხვაზე არ არის მერე საუბარი. აქ არის ლაპარაკი შემოკავებელ მექანიზმზე, რომ ეს ადამიანები არ გახდნენ სისტემის მსახურები და ემსახურონ საქართველოს და ქვეყნის ინტერესებს და კანონის უზენაესობას. ჩვენი მიზანი ან გახლავთ, არა ვინმეს თქვა, დაჯა თქვა, ჩვენი მიზანი არის გამოფხიზლება ამ ადამიანებისთვის შეხსენება, რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის საქართველო, ბიძინა ივანიშვილი არ არის კანონი, ქვეყანაში მთავარია კანონის უზენაესობა. ის მოსამართლე, რომელიც თქვა 100-ზე მეტი მომიტინგე გაასამართლა და თქვა უმეტესობას პატიმრობა შეუფარდა, ის არ არის კანონის და ნახეთ ხო, მისი თქვა ესე კარგი პატრონკმული დამოკიდებულებისგან ამ სიტყვას გამოვიყენებ და მორჩილების გამო უკვე გადაიყვანეს ადმინისტრაციულ სხვადასხვაში, რომელსაც საარჩევნო დავების განხილვა დაევალება მომავალში. ხო, ანუ ხვდებით ხო რაზეა ლაპარაკი. აქ არის პროკურორობზე ლაპარაკი, აქ არის თქვა ამ მოსამართლე არევაძე, რომელიც ოქრაშვილის მოსამართლეც არის, გვარამიას მოსამართლეც არის, დაჩქარებული წესში კვირაში სამჯერ ხილავს საქმეებს. ანუ ხო ხვდებით რაზეა პოლიტიკურად მოტივირებულ ადამიანებზე, რომლებიც არ ემსახურებიან კანონის ინტერესებს და ემსახურებიან ერთი ადამიანის, ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს. გასაგებია და რა გაგრძელება შეიძლება ამას მოყვეს? გაგრძელება შეიძლება მოყვეს, რომ ჩვენ ვაპირებთ ამ პროცესში ჩავრთოთ საერთაშორისო ორგანიზაცია, ჯერ საქართველოში არსებული არასამთავრობო ორგანიზაციები, მე საერთაშორისო ორგანიზაციები, ეს სია იყოს ფართო კონსენსუსის და ამ ადამიანების მიმართ განხორციელდეს არასაზოგადოებრივი ზეწოლა თქვა ქვეყანაში, არამედ სხვადასხვა ტიპის სანქციები, მათ შორის სავიზო გადაადგილებასთან დაკავშირებული და ასე შემდეგ. გასაგებია. ბატონო კახა, თქვენ რატო არ ხართ საქართველოს ის შედგენა? დავიწყოთ იმით, რომ
აი იმ ჯგუფში, სადაც ნაციონალური მოძრაობა, იმ ჯგუფს პოლიტიკურ ჯგუფად ვერ აღიქოვდა, რა თქმა უნდა, ნებისმიერი პოლიტიკური ინსინუაცია, რაც ამ უნდა მოხდეს ამ საერთავყრილობაში. ხშირ შემთხვევაში ჩვენ განსხვავებული მოსაზრება გვაქვს, მაგრამ ნუ ამ ჩართულები არა ვართ არა იმიტომ, რომ ჩართულებიც რო ვიყოთ ჩვენ აი ამ ჯგუფში, რა თქმა უნდა, შევეწინააღმდეგებოდით ამ ეგრეთ წოდებულ შავ სიას, რომელსაც სამართლიანად დაარქვა ჟურნალისტებმა და საზოგადოებამ ამ სიას შავი სია. აი განწყობა ნახეთ რა, თვითონ ბატონ პაატასაც არ მოსწონს, ეუშინაგანად ეუხერხულება და ცდილობს შეარბილოს ამ სიის დანიშნულება, ვინაიდან შავი სიებია, ну სხვადასხვანაირი არსებობს, ერთი არსებობს სახელმწიფოთა შორის შედგენილი შავი სიები, როდესაც სხვადასხვა დიპლომატებს თუ პოლიტიკოსებს თუ ბიზნესმენებს ну მაგნიცკის სია არსებობს, თქვათ ხო, რომელიც განკეთდა. ამ სიას კიდე სხვა დანიშნულება აქვს. რუსეთთან დაკავშირებით, მაგრამ საბანკო სისტემაში არ გაუკეთებია. საბანკო ბატონო მაგნიცკის სია რუსეთში არ გაუკეთებია. არა მარტო, არა მაგნიცკის სიას თავი გავანებოთ, არის სხვადასხვა ესეთი მსგავსი მიმართულების შავი სიები. ну, მაგრამ აი ვერცერც ვერა გავს ერთი გარდა იმისა, რომელსაც მე აი ცოტა ხანში ჩამოვაყალიბებ. ну, არსებობს კიდე მასში, რა ქვია, საბანკო სისტემაში სული შავისის შავსიაში მოხვედრილი ადამიანები. ну, აი შავისის დანიშნულება სხვადასხვა ფორმისა. შავი არ არის, ყვილად დაარქვითო. ხო, ცდილობს რომ გამოიყვანოს, იმიტომ რომ რეალურად შავის ჩარევა არ მინდა, თორე ძალიან კარგად ვიცი, მიზანიც ეხა კახარასაც ლაპარაკობს, ხო? კახა, ის რომ ნაციონალურ მოძრაობას ახსენებთ და ამით თითქოს ყველაფერი გაუპრავდება ქართულოცნება, სხვა არასწორი სტრატეგიაა, ხომ ერთად? კი, ბატონო, კარგი, დავასრულებ და ხო და არა, სულ ნაციონალურ მოძრაობაზე ლაპარაკობთ და წინ არ წავიდეთ, არ გიდა განხარება. არასდროს არ გავჭირდები, სანამ საფრთხე იქნება, თუნდაც ამ ხელისუფლების და ოცნების საშუალებით, სანამ კიდე იდგება საფრთხე ნაციონალური მოძრაობის. არასოდეს არ გავჭირდებით, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი თქვენი პარტნიორებზე განსხვავებით არის სხვა, ავაცილოთ თქვენი რამაც არა რა არის, ჩვენი ხელი სააკაშვიცოთ ქვეი დაკავშირებული ფობიებით, ამას გადავაყენოთ ქვეყანა. ბიძინა ივანიშვილის პრობლემა რაც შეიძლება, დიდი საფრთხე, აი თვითონ ამ შავი სიის არსებობს უკვე საფრთხე. ეს აი თვითონ სახე არის ამ ჯგუფის და თვითონ იმ პოლიტიკოსების, რომელიც აი ამ შავ სიას ადგენენ. ეხლა ნახეთ რა, რომ ამბობს ბატონი პაატაროს, არაო, ეს უბრალოდ დიპლომატებისთვის გვინდაო და უბრალოდ შემაკავებელი რაღაც საშუალება არისო. როდესაც მოსამართლეზე ამბობ, რომ მან მიიღო სხვა გადაწყვეტილება, ანუ არასწორი გადაწყვეტილება, სატელეფონო გადაწყვეტილება, სატელემოსან სამართალიან სხვა რაღაცა, მაშინ ამ შემთხვევაში შესაძლებლობა გაქვს თქვა და წახვიდეს სტრასბურგში და გაასაჩივრო და მიიღოს შედეგი. ანუ ამ ეს ხალხი სტრასბურგში კი არ მიდის და თქვა სამართლებრივ ძეს კი არ ეწევს, პოლიტიკური ნიშნით ცდილობს მუშტი დაუქნიოს, თითი დაუქნიოს, დაჭერით დაემუქროს და ესე გაანეიტრალოს საქართველოსი მოსამართლეები. ეს შეაშინოს ისინი. რო შეაშინოს ისინი. აი ნახეთ რა განსხვავებაა ჩვენ ოპოზიციას შორის, რომელიც იყო მისააკაშვილის დროსაც და რომელიც არის ეხლა. ჩვენ მსგავსი შემთხვევების დროს, როდესაც პრეტენზია ჰქონდა მოსამართლეების გადაწყვეტილებასთან, მივდიოდით სტრასბურგში და 95%-იანი წარმატებული შედეგით მოვდიოდით სტრასბურგიდან ამ სააკაშვილის დროინდელი. ხო, თუმცა ეგ დროში იძლებენ. ხო, მაგრამ ვიცავდით უდანაშაულობის პრეზუმციას და მათი იდეოლოგიის ამ ჯგუფის, ახლა კონკრეტულად პაატაზე კი არა, ამ პოლიტიკური ჯგუფის ერთობის ერთ-ერთი იდეოლოგიის გვარამიას მსგავსად კი არ ვიძახდით, რომ ესენი უნდა დავიჭიროთო და ციხეში უნდა ჩავსვათო. მათი იდეა, ამ შავი სიის იდეა რა არის, რომ ესენი ამბობენ, რომ ჩვენ რომ მოვალთ ხელისუფლებაში, გასაგებად ვერ ახსენებს არჩევნებს, იდეპენდენციას ატვაკებს არჩევნებს სიაზე. თქვენ თქვენებურად აღწევთ მას, მე ვარ მონაწილეობა, არა მონაწილეობას რა არის და შერბულებას წილობა. ხო, დგია, თქვენ ძინაც არ მოგწოთ, ხო? ახლა ისაა, წარმოიდგინეთ რა, ის არის, რა ქვია, შობა არის ხალხი ისეთ ერთმანეთს ულოცავს იმაშო და ესენი შავსია, აი ვისი იდეა იყო ძალიან მაინტერესებს ამ შავისის რა. ერთ კაც მოუვიდა ეს ინკვიზიციური გადაწყვეტილება შუა საუკუნეობრივი რაღაცა დაშჯის და სხვა შეიძლება რათელაშულს ქონდა ხოლმე ესეთი იდეები და მაგისი ხო არ არის. ასევე ლელოს აქვს შავისიების შედგენი ძალიან კარგი გამოცდილება ალბათ. გასაგებია რომ თქვენც მოგწონთ რა, ეთანხმებით ამ შავსიას, შინაგანად არ მოგწონთ მე მესმის, ვიდრე მართლა ძალიან ცუდია. ვიდრე მე არ მაქვს რა ისეთი დამოკიდებულება. მე ესეთ რამე მე ჩემ პროცენტი ხარ.
თქვენ ყვებით თქვა და ინტერპრეტაცია საკეთოთ გასაგებია მე რომ მეგონი კარგად გაიგო მაყურებელმა მე რა ვთქვი და რასიაზეა საუბარი აი მოსამართლე კი ბატონო აბა დავი კი ბატონო მოსამართლე ფილიშვილი ახსენეთ თქვენ მაგალითად მეც მათ შორის არც ერთი მოსამართლე აქციის მონაწილეობა მოდი ჩაგეკითხებით ხო აი რო უფრო გავამართლო არ გეკამათები არ გაწყვეტინე არ მარტივი არ გაწყვეტინე თქვა მინდა და დამამთავრებ კი ბატონო კი ბატონო მოსამართლე ფილიშვილი ხო მეც მათ შორის დამაკავეს თქვა აქციის მონაწილეობა სამართლიანად ვიდექი ვაპროტესტებდი კონკრეტული პოლიციელის მითითებით რომ წამოათრიეთ ესეც და წამიყვანეს მერე გამოიგონეს მოიყვანეს სრუ მოწმე და უკანონო განაწყვეტილება მიიღო ხო მივიდ გადავაკეთ როს კარგავს სრუ მოწმეები მოიყვანეს კი ბატონო მიიღო უკანონო განაწყვეტილება მოსამართლე ის გამოუკლევია და პირდაპირ პირდაპირ ეგრე მეუნები ერთი ვარიანტია რომ გავიტანოს წავიღოს სტაზმუში და 2 წლის მერე დავაყენო შედეგი და მე არის მეორე ვარიანტი რომ ამის შესახებ გვაცრობო საზოგადოებას ცუდია რომ პრევენცია გავაკეთო რომ სხვა მოსამართლე მიგივი არ გააკეთო არაფერი ცუდი არ არის თქვენ ამის გაკეთების საშუალება გააქვთ ჩვეულებრივად პოლიტიკური წესით მაგრამ შავი სიის არსებობა ეს ნიშნავს თქვენ პირდაპირ იდეო მეdra დავარქვი კაცო თქვენმა იდეოლოგმა ერთ-ერთმა პოლიტიკური ამ გაერთიანების იდეოლოგმა თქვა რომ ეს ხალხი უნდა დავიჭიროთო ხელისუფლებაში რომ მოვალთო კაცო ან კარგით იმ მერიის გვარამია პირდაპირ ეთერში ჩემი ყურით უსმინე. იმას რა ქვია, ჭონქაზეს რას ერჩით? აი გამაგებინეთ. იმის გამო რომ ადამიანი თავის არც ვიცნობ, გოიცოდეთ. ჭონქაზია თუ სულიკო ვიღაკედაშვილი ჭონქაზე. აი არც ვიცნობ, არც მეგობარია. არც ის არის, მაგრამ რასაც მე უყურე სხვათაშორის. აა ეს არის მერის უსაფრთხოების ანთო ხო? ხო, რომელიც არც ერთ არავითარ მე როგორც ვიცი პოლიტი არაფერი პოლიტიკური თანამდებობა არ უკავია მერის უსაფრთხოების თანამშრომელია მთავარ არხზე სხვათაშორის მათ პოლიტიკური პარტნიორის არხზე უყურებდი რა ხდებოდა როდესაც შევარდნენ ეს ჯგუფები მერიაში და მიდიოდა ისა რა ქვია აი ესე ზალისმიერი ჭიდაობა რომ შეგვიშვიც დავიკავეთ კაბინეტს აგერ კაბინეტში ჩაკვეთეს ჟურნალისტი და იძახის კაბინეტში ჩავკეთეთ და კაბინეტი რო არისო და აი ესეთი რაღაცა დაკეტილი რო არისო და აი ესეთი რაღაცები ის თავის უფლება მოვალეობას იმაში რაში ცხელფას იღებს ასრულებდა ხალხი რო გაყარა შედა ხო აი ეგ რატო არა მაგნატი ეგ რატო შეკავს სიაში აი გაფიქრეთ ხო ძალიან მარტივია რატო შეკავს რა დააშავა ამ ჯონკაზეს ანუ საკმაოდ დიდი არც ვიცნობ არც მეგობარია არა ხო ესეა უბრალოდ რატო იჭერ ამ კაცს რა დააშავა არავის არ იჭერე ეს მოკლედ ამ ხალხს დაჭერე მუქრება თუ არა ეს არ დავარსებ. არა, ჩვენ არ წყვეთ, ჩვენ არა ვართ ინკვიზიცია რომ ვინმე დავიჭიროთ, მერე ბაქარია. ხო და ეს შეიძლება შეიქმნას და საერთოდ ხელისუფლებას უნდა, ხელისუფლებას უნდა რომ ეგრე თქვას და ხელისუფლების დამცველებს. ხელისუფლებას უნდა, მაგრამ გვარამია იცი. არა, არა, სხვა რამეს მომა. ამ შემთხვევაში ვიძახი, მე იქ დასახელდა უამრავი ადამიანის სახელი და გვარი. თქვენ რაც გაიგეთ იმ ხუთი ადამიანის სახელი და გვარი, უბრალოდ გამოვიდა. არა, ძალიან ბევრზე იყო. ასე გამოვიდა ნიუსი, რომ ხუთ ადამიანს შეეთახმნენ და კიდე ბევრზე შეეთახმნენ. არა, არასოდეს იყვებით მონაწილეობა რო პროცესის. უამრავი ადამიანის სახელი და გვარია, მათ შორის პეცრაზმელებიც ვის დამიზნებით ესმოდა. რა იცი, ფალებითაც პეცრაზმელების სახელი და გვარია. როგორ არის ცნობილია ხო თქვა? ხალხს ნიღაბი უკეთია. არა, კაცო, ცნობი რომელიც ისროდა და ვიდეო ფირიც არსებობს და ყველაფერი. ანუ ჩვენ ის კი არ გვინდა რომ რაღაცა სიები დავასახელოთ, რომელსაც უკან არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ შედეგი ხომ უნდა დავდო. ჩვენი ინტერესიც არის რომ რაღაცასთან იყოს დაფუძნებული, იმიტომ რომ საერთაშორისო ორგანიზაციას უნდა გავაგზავნო, ხო? საელჩოში უნდა გავაგზავნო, უცხოეთში უნდა გავაგზავნო, რომ ვიზებზეც მათ შორის შეიძლება იყოს შეფერხება, რომ შეექმნება პრობლემა, ხო? ჩემი ინტერესი არ არის, ჩემი ინტერესი არ არის რომ თქვა რაღაცა ისეთი ასე თქვა ტუფტასია მოვიტანოთ, ჟარგონს გამოვიყენებ, რომელიც არ იქნება დასაკუთრებული. რამდენ კაციან იქნება ეს? არა, მაგას ვერ ვიკეთე, აი ძალიან დიდი მასალა არის და აი უამრავი ადამიანზე იმის და მიხოდი რამდენი არ იქნება ნაციონალური მოძრაობის ფარგა. არა, აი ნაციონალური მოძრაობის წენება, კახა რას გაძლევს მართლა გეუბნები? ხო განათლებული კაცი ხარ. ქვეყანა ხო უნდა განვავითაროთ ქვეყანა. რა თქმა უნდა უნდა განვავითაროთ. სტრატეგია რო ნაციონალური მოძრაობის ქართულ ოცნების ყველა ჟარგონს ვიტყვი და ჩასულ საქმეზე ნაციონალური მოძრაობა ახსენო. რა სტრატეგია რა სტრატეგია? თქვენ გამოაცხადეთ. რა სტრატეგია? თქვენ გამოაცხადეთ ჩავისია, მე ხო არ გამოვიცხადე. მე არ გამოვიცხადები, არასდროს არ მიხსენებია და არც არავის არ ვთქვი. ვენმა პოლიტიკურმა გუნდმა გამოაცხადეთ. მე გამოაცხადა არ გამოაცხადა ეგ. ჩვენ როდესაც მოვალთ ხელისუფლებაში ეს მოსამართლეები და ეს მერის დაცვის ო კაცი უნდა დავიჭიროთო. არავინ არ მოიჭერთ, რას გერჩით, რა დაიჭავათ? მე რა მე აი ნახეთ პატა. რა უფლება აქვს პოლიტიკოსს ვინმე დაიჭიროს თუ არა? ხო და მაგას გეუბნებით, მაგრამ რა უფლება გაქვს? რა უფლება გაქვს? რასაც აკეთებთ? რა გინდათ? რატო ეკეთე? რატო იქცევით ესე? აი კიდე თავიდან აქვს, მაგრამ ვერ გაიგე. იგივეს აბრუნებთ. თავიდან გიხსნი. ეს არის პრევენცია რომ ამ ადამიანებს ოჯახები ყავთ და იცოდნენ რომ თუ იქნებიან
კერპის მსახურები ბიძინა ივანიშვილის და არ იქნება კანონში. ხო, ზემოქმედების მექანიზმი იყოს, რომ ადამიანი მიღნეს ფეშვალს, უარი იცოდეს, რომ შეიძლება ხვალდა ესეც რომელი გახდეს მისახელი, ხო? რა არის ამაში ცუდი? რა საწინააღმდეგო? გაეთქვით რა არის? დიდი ჩემზე შეიძლება მეტი გამოცდილებაც აგაკდა ჭკვიანი კაცი ხარ. პოლიტიკურ პროცესში პოლიტიკოს უამრავი ბერკეტი აქვს, რომ პრევენციული ზომა მიიღოს ამ შავისგან. არა, გარდა იმისა, რომ უთხრა, რომ მე რომ მოვალ, აუცილებლად შენ საბრალდებოს კამზე. საგიხარე სამჯერ. არ მაინტერესებს, კაცო. არ მაინტერესებს იგი თქვა. თქვენი პოლიტიკური იდეოლოგიის განცხადება იყო, რომ როდესაც ეს ამბავი მოხდებოდა, ეს იქნება იმისათვის, რომ აი ეს მოსამართლეც, რომელიც მისი მოსამართლე იყო და სხვებიც შევიდნენ აი ამ სიაში. აი, მარტივ უთხოს დაგისვავ. აი ხანახე. გავრეალურებ. აბა რატო ადგენს სიას? ხო, კიდე ერთხელ სიას ვადგენთ. აი სიის შედგენის პრინციპი რა. კიდე თავიდან გე. სიის შედგენის პრინციპი არის რომ ის ადამიანები, ვინც მიტინგზე მომიტინგებს დათხარა თვალები, საზოგადოება მიწოდეს მათ სახელი და გვარი. რა პრობლემა არის? არაფერ, იციან. არა, იცოდეს. როგორ არ იციან? გამოდით პრესკონფერენცია ჩაატარეთ. კიდე მერსია ხომ შევადგინოთ, ჯერ? ხომ უნდა შევცახდეთ? არა. არ არის უნდა თქვა. აა, ჩემი სია გავაკეთო მარტო. საკუთარ პროცესზე აჭირდება ოპოზიციაში. ნაში რა ქვია? არა, არა, უშენ აჭირდება თუ იცი რომ ამ დააშავა, შეიძლება თქვა. არა, არა, დააშავა. არა, არა. აი 21 ამან უკანონოდ ისროლა. მომრავი ადამიანის სიაა და უნდა შევცახდეთ. ამან დამიჭირა. ეხო, საერთო გადაწყვეტილება უკანონოდ და დამიჭირა. ეხო, საერთო ოპოზიციური ფორმატში კეთდება. მე ხო ჩემს სიას ვერ გავაკეთებ, შეთანხმება გჭირდება ერთმანეთთან ერთთან. ჩვენ რო ბოლოს ეგ ბრიფინგი გავაკეთოთ, რაც შეიძლება ლაპარაკო. მართლა მაგაზია ლაპარაკი. არა. რო საზოგადოებისთვის. რა გი? არა, შენ მიმტკიცებ რომ გინდა თორედ დაჭერა გინდა. დაჭერაზე ვილაპარაკოთ. ოღონდ თქვენი ოპოზიციაში მე კი არ მიმტკიცებ. რა თქვამს ვამბობ და ვაპროტესტებ მამაზე. მომავალში საფრთხეზე მელაპარაკეთ ხო? მარგალიც გეთქვი. ჩემი პროცესი როცა იყო, ჩემი პროცესი ის პროცესი როცა იყო, არ მიმაჩნია რომ ძალიან დიდი რამეა. ისე ვიხსენე. ჩემს პარალელურად. არა, რატო არა? ჩემს პარალელურად გადაწყვეტილება იყო. ბაჭი, გასაჩივრებული სახელმწიფო ინსპექტორი ძიძიებს, არ არის პრობლემა. ეხლა სხვა რამეს გიყვებ. 4 პარალელური პროცესი იყო მერე. ოქრუაშვილის პროცესი იყო, ხაზარაძის პროცესი იყო, გვარამიას პროცესი იყო. გიორგი ვაშაძის პროცესი იყო. ანუ კი ბატონო. ეს ადამიანები, ეს ანუ რახან ამდენი პროცესი იყო. ერთად ესე იგი რას ამბობ? არა, პოლიტიკური მოტივი, პოლიტიკური მოტივი ვერ ხედავ ამ. ბატონო, ვადები რო არის არის? ხო მაგერ? რა ისი ვადები არის? სასამართლოს რო ვადებია, გამიცი რომ ის რა უნდა ჩაიქრო. რა ისი სამჯერო ჩაიქრო პროცესი. ეს ერთი შანიშნული პროცესში ისე ვამბობ ამ ამაში სულ სამხრეს ვერ ხედავ იმაში რომ შეიძლება გვარამიას წინაშე დააყენონ შედეგი, შეიძლება დააყენონ ხაზარაძესთანაც შედეგი და სხვა ოპოზიცია ჩერეზე რომ დააყენებინა ჟარგონით რომ სხვა მეც გამოხდება. ეხო, ეხა რასაც ლაპარაკობ, უბრალოდ აი ხალხი ხო უყურებს ამას. სამხრეს ვერ ხედავ რომ 4 ოპოზიცია აქტიური ადამიანი ხელისუფლებისთვის ყველაზე მეტად ვისაც ინაამდეგება, ამათი პროცესები რომ მიდის პარალელურად, ამას სამხრეს ვერ ხედავ, ყველას მიმართებინა როგორ. მილიას პროცესი პარალელურად მიდის კი და თემას საქართველოს ვიცით რომ მიდის ანუ ოპოზიციური ლიდერებს რო პრობლემა რა არის რომ მიდის შენ რო სიცხლიან რეჟიმს ეძახი იქ ვისი რომელი ოპოზიციონერის სიცხლის სამართლის დევნა იყო და ვინ დაიჭირეს მითხარი ერთი ადამიანის სახელი აი სიცხლიან რეჟიმს რო ახსენებო რომელი პოლიტიკური ლიდერი და გაასამართლეს და დაიჭირეს მაშინ ერთი სახელი და გვარი მითხარ როგორ იმათმა რომელი ოქროაშვილი არა კაცო ოქროაშვილი თვითონ მოიარე აი მაგალითად ხო იძახი სისხლიან რეჟიმი იყო, ხო? იმ დროსაც არ ყოფილა იმ დონის, ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ 7 ნოემბერი საეჭვოა, ხო, რა იყო, შევარნა უნდათ, არ უნდათ რა პარლამენტში და იარება. იქაც კი ვერ დადგა შედეგი, ხო? ანუ აა, პოლიტიკოსებს არიჭერდნენ, რა ხო? ხო, აბა იმასე ბიძინა იყო. ეს ამაყო, აბა, და რას ამბობ? ხო და მაგას გეუნებ, შენ როა სისხლიან რეჟიმში. რას ამბობ? შენ როა. სხვა რამეს გიყვე. მაგას ამბობ. ეკლა დააყენებული იყო. ბიძინამ დააყენა შედეგი, ბიძინამ დააყენა შედეგი და საფრთხე არის რომ ეს ხალხი დაიჭირო. რას ამბობს ბატონი პაატა რომ ის რეჟიმიო და პრიუში უწერს ამას რომ პოლიტიკოსები კი აშკარა შენ რო იძახითო, შენ რო იძახითო სისხლიანი იყო, იმასაც არ გაუკეთებია, იმას კადრულობს ეთქო. იმასაც ანუ ამას გეუბნები. ისინიო დამნაშავები კი იყვნენ პოლიტიკოსებიო, მაგრამ არ იჭერდნენო, ხო? ეგა რა თქვი? იმასაც არ უგნიათგო ის, რასაც ეს ხელისუფლება აკეთებს, თქო და შენ რო აპრავე ხელისუფლებას, ხო? ეხლა რომელსაც აპრავე, იმასაც არ უგნია. ორ მაგისტარს აპირებს, ესმის. ვარ, ვერ გაიგე. აი, ვერ ჩამოაყალიბე, მიხვდი რომ არასწორედ თქვი და ეხლა რაღაც შენ რო აპრავე და მერე კარგი, აბა რა შენ რო აპრავე? ხო, მე ვაპრავე. მე რეჟიმს ეძახი და ამას აპრავე, არა პრობლემა არ არის, დაეთქვა. 4 ლიდერზე დევნა, ერთხელ დაეთქვა. საუბარი პოლიტიკური დევნა არის თუ არაო? ამაზე არის საუბარი. ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ პოლიტიკური დევნა არ არის და თუ პოლიტიკური დევნა არის, ბატა, მომისმინე გენაცვალე. ხო არ ემდება. ოქროაშვილს კონდა 4 დღე განდაზმულობაზე. აუ უძრეს საქმე.
Европული სასამართლოს გადაწყვეტილების შენ თუ იტყვის რომ როდის 10 პოლიტიკურ ლიდერს დაიწერენ მანამდე ხმა არ მოვიდოთ არ მოვიდოთ ხმა და ჩუბათ რომელი ხარ რომელი თქვენ ეს ადმინისტრაციული თუ დაგაკავეს ეს ამას დაჭერა კაცო სანამოს გეძახი ხაზარაძის არ არის პოლიტიკურად მოტივირებული ხაზარაძის საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია არ არის ხაზარაძის საქმე ას ხაზარაძის საქმე როგორ არის აბა პოლიტიკურად მოტივირებული ხაზარაძის როგორ შემოვიდა პულის გადაწერებას ედავებია ადამიანს შემოვიდა პოლიტიკაში როდესაც აერია ურთიერთობა ამ ხელისუფლებასთან გადაწყვიტა რომ მერე შემოსულიყო და მერე მოიცე ხაზარაძე არა გავაგზავნოთ და როერია და მანამდე არავინ არ მიზნებდა და მე რო დაიწყე მაგას კი პოლიტიკური შერჩევით გასაჯულობა და პოლიტიკური ზუსტად მაგა შენ რაც მოყევი რა გეგეუნებით რომ პოლიტიკაში შემოვიდა და მე რო დაიწყე მე ხელისუფლებაში როდესაც აერია როცა როერია და მაშინ რო დაიწყეს დევნა აი მაგას ქვია ზუსტად შერჩევით მაჩაგრულობა და პოლიტიკური დევნა მაგაში ატა რა რა აი რაც არ უნდა მოაბა ურთიერთობა გაუფუჭდაო ხელისუფლებას და დაიწყეს და დაიწყეს და მეორე რა არ არის პოლიტიკურად მოტივირებული? რა არის პოლიტიკურად მოტივირებული? დააშავა, დაუწყეს დევნა, აერია ურთიერთობა, გადმოვიდა პოლიტიკაში. სტრატეგიული მნიშვნელოვანი პროექტი რა არის? არ არის მაშინ არის ცოდენ 11 წელი? რა, რო ის არ აქვს? აურევდა 11 წელს. არა, არა. მე შენ საქმე რა როგორ იყო და რანაირად იყო? კი, სულიდო ეგ საქმე და ამოწიეს მე ზევით. კი. მე? რო, რა? მე ფულს გადაწერების ბული არ არის. ფულს და რა, მე ანუ ფულს გადაწერება მაინც არ არის, იმიტომ რომ მე რა თუ ფულს გადაწერებაზე არ წავიდოდი, ხადაზმულებული, ხადაზმული. ეხა თქვენ რა ასაბობთ, რომ ეს საქმე მე დააჭგარს და ყველას იჭერე? რა თქმა უნდა, ეს არის იმისთვის. ხაზარაზე ჩასვა მე, გვარამიას ჩასვა მე. რა შენ რა გონია? ამიტომ შავსიას აკეთებ რო? ჩვენ არ ვაკეთებთ. ესენი არ დავიჭირო? არა, ეს ამას დაიჭირო? არა, პოლიტიკურ დევნა რო ახსენე, მაგიტო გითხარ. ჩვენ ამას ვაკეთებთ ხო, კიდევ შავსი არ არის ეს. ეს არის იმ ადამიანების სია, ვინც ემსახურება ამ ხელისუფლებას და რო თქვენ რო ხელისუფლებაში მოყავთ და დაიდა. არა, შენ გინდა რომ ეგრე გაყიდო, მაგრამ გეუბნები, არ არის ეგრე. ეგრე მომყიდე და არ გინდა რომ გეუბნები, კაცო, ეგ არის ორი ტიპის პრევენციისთვის, რომ ამ ხალხის საქმენი საგმირონ გახდეს ამაჭირდება ტელევიზია. საზოგადოებისთვის ერთი და მოვახდინოთ საერთაშორისო აზრის კონცენტრირება იმისთვის, რომ იმ ადამიანებზე, ვინც დათვალი დათხარა, იმ ადამიანებზე, ვინც უკანონო ბრძანება გასცა, ვინც სხვადასხვა მიტინგებს დაარბევს, განხორციელდეს სხვადასხვა ტიპის სანქციები. რა არის ამაში ცუდი? საერთოდ არაუბრიდა რაპირებს. მე ჩვენ უკეთესად. მე ეხა სხვა რა ეგ დავამთავრებს. დავამთავრე. ნახე და შენ რო გეშინია სააკაშვილის მარ შეიძლება ობიექტურად მიზეზი კონდეს შენ მართლა. მე არ ვიცი რო გეშინია და ამ ფობიას არ უნდა გადავაყოლოთ საქართველოს, ხო? იმიტომ რომ თქვენ გეშინია. სისტემა შევხვრათ ისე. საერთოდ ამთქისე პატა. არა, სულ მაგას ახსენებ ყველა გადაცემაში და ისეთ სისტემა. ანუ ჩამიტვალეშიში, ექიმი ხარ შენ? არა, მე არ ვიცი, მაგრამ ასნიშნავს რაღაცა სულ ააკაშვილის, ააკაშვილის. არა, სხვა რამეს გეუბნები, სხვა რამის თქმა მინდა აბსოლუტურად. სისტემა შევხვრათ ისეთი სისტემა. ანუ ჯერ მოდი ჯერ ისა დავადგინე ჩემი ფობიები. არა, არ მინდა რა გინდა ფობიაზე. აბა რავი. სისტემა შევქნათ ისეთ სისტემა. ისეთ სისტემა შევქნათ სააკაშვილი მოვა თუ ნათელაშვილი მოვა თუ ძაგანია მოვა. ხო არა, სიები შექმნით შეიძლება. პატა. პატა, სიები შექმნით სისტემა არ შეიძლება. არა, თქვენ რა ვთქვათ, ანუ გვირტყან თვალები დაგვთხარონ დაგვასაჩიქროთ ხმა არ მოვიღოთ მაგას ამბობ და დაველოდოთ სტრასბურგი როდის გამოიწეს გადაწყვეტა ხმა არ მოვიღოთ ხმა რა არა სტრასბურგი არ მოვა მაგას ხმა არ მოვიღო მაგას მედავები რაზეა რატო უტრიები ახლა სისტემაზე ძალიან ბევრ ადამიანში გააჩნია ცუდი ასოციაცია არა მე გეუბნები მე ვარ მონაწილეობა მე პირადად აი ისეთ ადამიანში რომლებიც ოპოზიციურად არის განწყობილი სტატუსი რა არანაირი სია იმის რო ეხა არ ვაგე ჩვენ იმართლებ უბრალოდ გამართლებ იმას და არ გამოდი არ გინდა მარტი რაღაცას მე რო ვიყოსენი რას ვიტყოდი პრევენცია შეიშალოთ არაფერი ამ შემთხვევაში კაცო პოლიტიკური ცუდი პოლიტიკური ის არის რა არის პრევენცია იცი რა არის აქციები მიტინგები რასაც აკეთებ პრევენცია არ არის რომ ადამიანის საქმეში გვარები გავაშკაროთ ვინც ძანებას გასცემს და ვინც უკანონო მოსაგა მე თქვა მე ყველა გამოვაკეთე ყველა გადაცემაში მაგას უნდა სია სია სიტყვა სია არაფერში ვაში არ უნდა ყოფილიყო ხო რა შეშე ფორმას გააჩნია სია სია სახე არ უნდა ამას აქვს მე მართლობისი აზრი იყო რა აი არა ეს ხო არის ესრები თქვენ ძალიან მარტივი ორი კომპონენტიდან შედგება არიან ადამიანები ვინც კოლექტიური არა ძალიან მარტივი ხო საერთო ოპოზიციური ფორმატი არის გიხსნით
ორი ტიპის რაღაცა არის. არსებობს ადამიანები, ვინც მოყვნენ ამდენ თვალი დაკარგა ქუთაისელი კაცია წყალმიასხეს დაიხინა. რაღაცა. ზოგი გაბრაზებულია ზოგი. არ გვინდა. ასწამია ზოგი ადამიანისი არის, დაზარალ და ამ აქციების დროს და თუ არის დაზარალებული და ბუნებრივად არიან დაზარალებულები, არიან ადამიანები, ვინც ეჩაიდინა, ხო? თუ დაზარალებული არის ჩამდენი ადამიანიც. ჩვენ გვინდა რომ ვინაიდან ხელისუფლება არ გვაქვს და ჩვენი ამოცანა არ არის რეპრესია განვახორციელოთ ვინმეზე, ამ ადამიანების სახელი და გარი გვარი გახდეს ფათო საზოგადოებისთვის ცნობილი, რომ მომავალში ჩასადენი ვინც აპირებს, რომ იყოს კეთილი მსახური და ემსახუროს არა კანონის უზენაესობას, არამედ შეასრულოს კანონო ბრძანება, შემაკავებელი მექანიზმი არსებობდეს. მეტი არ აღარ შეეშინდეს. ხო, აბარა. ეხა უყურეთ. რა შენს თუ ბიძინას დავალება შეასრულებ, ამ სიაში მოხვდები რა. და როგორც უნდა მოვახდინო სიაში შევიდე. სასაცილო რა არის მაგაში? სიაში რომ შევიდე. ადამიანს რო თვალი დათხარეს, ეგ არის სასაცილო და მე რო ვიბრუნდისთვის, რომ ყვაკი და თვალი დათხაროს. კარგი ერთი რა, კარგი ერთი. ვისი ბძანებით დათხარეს ადამიანებს თვალები? არა, ერთი კარგი ერთი. არა, ხო, არის ერთი რაც ასაცილო არის. არ გინდა ბატა, ეგეთი რამე. არ გათხარეს, ყველა არა. განწყობილად ვარ. ისეთი. ხოდა, რატო აბრავ? აბა ეხა რა, არ გინდა, აი რა. რაში კიდება? აი, შენი ახო, აბა ეხა მე. არა, რაში კიდება? აი, მაგარი კაცურა. არა, კაგრო, რა გინდა ეხა? დათხარეს და დავწვი. არა, სხვა იმას გეუბნები. რაში კიდება? აი, რას გაძლევს ქართული ოცნების ყველაფერი გაბჭებული საქმის გაправი? რას გაძლევს? ვერ დამაბრალებ იმას, რაც არ არსებობს. ერთი, ცუდი ჩად, ერთი, რაში არ ეთანხმებ ქართული ოცნებას? მითხარ. ვერ დამაბრალებ. ყველაფერი მოგწონს. ვერ დამაბრალებ იმას, რაც რატო უნდა მიმართო თავი? მე არა, არ დავიწყებ თავის მართლებას ეხლა რო ახლა შენ გიწნა თავი მართო შენ და საზოგადოება საზოგადოება ტელევიზიაში საზოგადოება და მენეჯერი უკვე რომ სააკაშვილი გადადგესო ეგ არის ნორმალური სანამ საფრთხე იქნება სანამ საფრთხე იქნება ნაციონალური მოძრაობის ან ჩამოციო ეს ვიდეოები დამნაშავეები ჩვენ ჩვენ მაგას სასამართლოს გადაწყვეტილებით ერთი მითხარი ერთი ერთი სასამართლოს გადაწყვეტილებით და ყავთ კრიმინალები სასამართლოს გადაწყვეტილებით საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილებით კრიმინალები ყავთ ვინ პარტიის ლიდერებმა რაზე რომელ რაზე რას ვიზეც მიიღა რაბრალია უგულავაზე იმაზე დაანაცვლა და ვინდა ვინ რანიშნულობა აქვს რატო გამომ არ არის მერე იყო სასამართლო მიიღო საქართველოს სახელით რატო არ გაასაჩივრეს სტრასბურგში გამოვიდა მოიგო პროცესები საპროცესი მოიგო არ მოიგო ბაჭო ხალაი არ მოიგო პროცესები უგულავო ერთი წუთი რომელი პროცესი მოიგო მე ნაწილში გაამართლეს რაღაც ნაწილში დადგა შედეგი დადგა შედეგი და იმაში შეიწყალა კრიმინალური რა გამოდის ხო რა ქუცემდე ხოცი ხა ვერ გავიგე ხა იმათო გამოიშვა და შენ რას მიზნე ხა ვერ გავიგე სანამ იმათ პოლიტიკური ჯგუფის პიარს და პიარს შეეცდება ვინმე ჩემთან ერთად მაგიდასთან სატელევიზიო საჯარო რა მეტრი ხაცენასაცღრო მაგა სანამ სანამ იქნება საფემისირო ნაციონალური მოძრაობა შეიძლება ახლეს ხელისუფლებაში მომისმინე რა ყოველთვის ესეთი მოწინააღმდეგე აგი და რო სისტემა აგი და რო სახე შავი სია აი შავი სია რა შავი სია ეგ არის აბსურდი ვინ მოიგონა ვინ მოიგონა ვინ არ ძალიან გინდათ რო თქვათ რომ გავთეთრდითო მაგრამ არტე ვერ თეთრდება მაგობა ბოლოს თქვა დავსვა და შევაჯამო თეთრი თეთრი ვინ მოიგონა რა პატა რა თქვა პიარულად წამგები და ხო რა აღმოჩნდა თქვენთვის ამ სიებზე ლაპარაკი საბოლოო ჯამში რა რეალურად რამე დაგეთქვა და ამის გამოსვლა პიარულად ამ შემთხვევაში მოგიგოთ ასე ვთქვა არა მე რა ის არის სამუშაო პროცესი არანაირ სია ჩვენ არ გამოგვიხნებია უბრალოდ განხილვის პროცესში იმ ადამიანების მიმართ ვინც გაცემდა უკანონო დავალებას ვინც ასრულებდა უკანონო დავალებას უკანონო დავალებას მე რა ეს ამ ადამიანების მომავალში კიდე პრევენცია არსებობდეს გვინდა რომ ფართო საზოგადოებისთვის იყოს ცნობილი საერთაშორისო საზოგადოებისთვის იყოს ჩვენ სხვა მექანიზმი ოპოზიციას ზემოქმედების არ გაგვაჩნია არც მომავალში არ ვაპირებ მე პირადად ვინმე დავსაჯო ამის უფლება არ მაქვს ასეთ ქვეყანაში არ მინდა ვიცხოვრო როცა პოლიტიკოსი განსაზღვრავს და ამბობს რომ მე დავაყენებ თქვენ რიგებს თუ არ იქნება ჯგუითო და იცი ვის გააკეთა ეგ განცხადება და ვინ არის ეგეთ პოლიტიკოსი ხო ბიძინა იმალშურა პირდაპირ უთო ნაციონალურ ძროს ეხლა თუ არ იქნებითო ჯგუითო სიხეს და დავაყენებ რიგებს და დააყენე გადაც ასეთ ქვეყანაში ცხოვრება არ მოგწონს შენ მოგწონს ესეთ ქვეყანაში ცხოვრება მითხარი პოლიტიკური დევნა საერთოდ არის ამ ხელისუფლების პირობებში არა ვაფშე არის ამ პოლიტიკური დევნა მე მითხარი კიდევაც და ყველგან ვიტყვიდა სხვა ტელევიზიებშიც მითქვია პოლიტიკური დევნის ჩვენ ოპოზიცია პოლი ვაფასებთ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების მიხედვით. აი ჩვენ თუ რომელი ერთი წუთი და ოპოზიცია ხა ხა შენ სუხელისუფლებას ამართლებ რა ოპოზიცია ხა ვერ გავიგე. აი ბოდავას ისია არავინ არავინ დაჭერიათ არ დაგიჭერიათ არავინ არ მოგიკლიათ არავინ არ დაგიჭერიათ არავინ არ გიწამებიათ ვახ საოცრება კაი აი ეს არა ქვია
პოლიტიკური დევნის საკითხი საერთოდ სამართლებრივადაც და პოლიტიკურადაც ხდება საერთოდ. ხო და მაგას ვამბობ. აი იმ სიასთან დაკავშირებით თუ არა ზოგადად ამ ხელსურებს პირობებს ამოთ ხო და იმის როგორც კი იქნება ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება რომ კონკრეტული რომელიმე პოლიტიკოსი ან არა პოლიტიკოსი ეხლა პატამ დაახარისხა პოლიტიკოსება და ხალხად მე მასე არ ვახარებ. რომ დავახარებ? აი, როდესაც თქვი რომ სააკაშვილიც კი არის ჭერდაო პოლიტიკოსი. ხო, მე ხალხი და ის როდის გავყავ. დახარისხება. ეს ინტერპრეტაცია რაღაც უტრირება, არა, სორი. ეგ არის დახარისხება. ნისი. კლასიკური გაგებით. როდესაც პოლიტიკური ადამიანის უფლება და ძირითადად თავისუფლება და ევროპული სასამართლო რომელიმე ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეზე. ანა საქართველოს მოქალაქეზე მნიშვნელობითა გვარისა, ეროვნებისა, პოლიტიკური შეხედულებისა, კანის ფერისა, რასისა, ეთნიკური წარმომავლობისა, რელიგიური კუთვნილებისა, ვიზეც არ უნდა თქვას, ონც იყოს საქართველოს მოქალაქე, რომ ის პოლიტიკური ნიშნით არის იმ დებულებების მიხედვით დაჯილი. იმავდროულად იმ კაცის გვერდა დავა. ანუ სტრასბურგი არ იქნება მანამდე არა. ხო, აბა. აი, ლაშა, სტრატეგიის შეხედულებაში შეიძლება. აბა, როგორ ჩვენ ვითმენდით? ჩვენ ესე ვიყავთ, აბა. შედეგი რო დაგვეყენებით, რა თქმა უნდა, და აკეთებენ კიდევაც, უნდა გააკეთონ კიდევ ორი აზრი არ არის. უნდა გააკეთონ პოლიტიკური განცხადებები, მაგრამ იცით რა, უდანაშაულობის პრეზუმციას რო არიცავ, რო გადადიხარ და ასუსტებს სასამართლოს მოსამართლეს, რო ეუბნები, რომ მე უნდა დაგიჭირო შენო და შავსიაში უნდა შეგიყვანო. ჯერ გადაწყვეტილება არ მიგიღია, პატა, შენ რო შეიტან. არა, არა, სხვა რამე გადაწყვეტილება, რომ სასამართლოს, ეს სასამართლო შენ რო შეიტან. სუდი რო იყო და ეხლა რო კარგია. საჩელს იმის გამო, შენ რო ადმინისტრაციული წესით დაგაკავეს. მე მაგას არ უყურებ, არც ვაპროტესტო. ევროპული სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ პატა იყო უკანონოდ პოლიტიკური ნიშნის დევნილი გეფიცები შენ გვერდზე ვიდგები და შენ გვერდზე დავიცავ პოლიციელები პოლიციელები სტრასბურგი რა თქვი ნაგერგეკი ის პოლიციელები საერთოდ აყო საერთოდ თქვენთვის არის არ გიყვები და მითხარ პასუხი არ გინდა თქვენთვის არის არა სხვა რამეს გეუბნები თავი ღერძია თანა სტრასბურგი დადგება კაცო მანამდე გეკითხები და სტრასბურგსაც დავალოდოთ კი ბატონო თავი ღერძია ეს დამკავე პოლიციელი დამკავებლები ყალბი ორქმი რო შეადგენენ სადაც რომ მოწმეები რო არიან ეს კანონში დარღვა არ არის საერთოდ ისეთ პოლიციელებს რომ მოიყვანეს პროცესზე რომელიც რა თქმა უნდა არის, მაგრამ ვინ ამბობს შენ ამბო? ხო მე ვამბობ დადასტურებულია, კი გამოძიება მე. დადასტურებული. გამოძიება. ის გამოძიება. დაუცხო მე რა ბატონო, რა შუაში იყო. კარგი, მადლობა. ეხლა შავსიაზე ვთქვა, ხო ეს იყო შენ მიკითხე არის თუ არა პოლიცია. შავსიასთან დაკავშირებით. აი შავსი არასდროს. პატრიციონო მოქალაქეო, აი რა განსხვავებაა ოპოზიციასა და ნაციონალურ მოძრაობას და მასთან ასოცირებულ პოლიტიკურ ძალებთან შორის, რომ ისინი ისევ ძალისმიერი მეთოდებით, ინკვიზიციებით, შუა საუკუნეების ხელის გადაგრაფით აპირებენ ისევ ამ ფორმით გააგრძელონ ურთიერთობა. რობოთ ხელისუფლებაში უნდა დაგიჭიროთ, ჩაქსოთ, თუ ჩვენიანი არ იქნები ჩვენი მტერი ხარ და აი აი ესეთი პრინციპით. მოკლედ უპასუხო, ასე რომ დასრულებული გონდა და მოკლედ ძალიან მარტივი რამეა. არაფრის შეგვეშინდეს, ყველაფერი მიდის ნორმალურად. არავინ არაპირებს არავის დაჯას მერა ჩვენ ვაპირებთ ისეთ სისტემას შექმნათ სააკაშვილი იქნება ზაგანია იქნება თუ შალიკო ჩალონათელაშვილი იქნება მართავს სისტემა და არა პიროვნება ჩვენ გვინდა ესეთ ქვეყანა ჩვენ გვინდა კანონის უზენაესობა და ეს სიებით სწორედ იმიტომ იქნება რომ ადამიანს არა ჩვენ კარგი ხათავი ეს სიებით იმიტომ იქნება რომ ადამიანები იყვნენ კანონმსახურები და არა კონკრეტული ადამიანები. გასაგებია, დიდი მადლობა. იმით ვცემ რომ ჭკვიანი გახდა. კახა ზაგანია, კახა ზაგანია მემარცხენე ალიანსი პატა მანჯგალძე გაერთიანებული ოპოზიცია იყო ჩვენი სტუმრები, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე ხუთშაბათამდე გემშვიდობებით, ხვალ ნინო ჯანგირაშვილი წაიყვანს სამ გადაცემას.